გოლგოთაზე მიმავალი მაცხოვრის სახე ტილოზე სასწაულებრივად გადავიდა. დასავლეთ ევროპაში ცნობილია და განსაკუთრებით პოპულარულია ხატი, ეგრეთ წოდებული წმინდა ვერონიკასი. ეს ვერონიკა არის ქალი სისხლმდინარე, როგორც ვარაუდობენ, რომლის შესახებაც მოთხრობილია სახარებაში და ჩვენ ვიცით, რა ძნელი გზა გაეარა უფალმა გოლგოთისკენ მიმავალი ჯვრის ზიდვით და აპოკრიფი მოგვითხრობს, რომ იგი შეჩერდა დაღლილი და აი ქალმა მიაწოდა მას ტილო, რომელიც ხელთ ეპრა სახის შესამშრალებლად. და აი ტილოზე გადავიდა მაცხოვრის სახე ტანჯული გამომეტყველებით. ეს დასავლეთ ევროპაში ფართოდ არის გავრცელებული ესეთი გამოსახულებები მაცხოვრისა, თავზე ეკლის გვირგვინით და ესეთი სისხლის წვეთებით, რომელიც მის სახეზეა აღბეჭდილი.